ერთი ორი გისმენთ რა მის ამარცხი გჭირდება დახმარება. ბები ამ ყავს ცუდად დის გულის ტკივად გული აქვს ცუდად თვალები შეიტრიალა ვაი მე თემრო კარგი საცხოვრობთ ქალაქი მითხარით ალო კარგი მის ამარცხი მივიღე საჭიროების შემთხვევაში ამ ნომერზე რომ დავრაკოთ გვიპასუხებთ დია გიპასუხებთ სახში მარტო ხარ მე და ბებია ვართ მეტი არ ნანა გონზი არის თვალები ღია აქვს კი ბებია რამდენი წლის არის 82 კარგი, შენ სახელი გვარი მითხარი? ნია ნიკოლაიშვილი. რამდენი წლის ხარ ნია? 10 წლის. კარგი, გადაცემულია და დაალოდე ტელეფონთან ყურადღებით უყავი რომ დაგირეკონ რომ ადვილად გიპოვნან. დიახ. კარგი, დაალოდე. კარგი.